ცნობილი ხდება, რომ კახი კალაძის უძრავ-მოძრავ ქონებას დაყადაღდადეს. დაყადაღებული არის ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, სახლები, ავტომობილები და საბანკო ანგარიშები. კალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდისვადა დღეს ამოეწურა. შეგახსენებთ, რომ კახი კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ ჯერ კიდევ 26 ივლისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს ჯარიმის სახით 17 მილიონ ლარამდე თანხის გადახდა დააკისრა. ბრალდება კი ასეთი იყო: კახი კალაძემ საკუთარი საბანკო ანგარიშიდან ნაღდი ფულის სახით თანხა გაიტანა და სხვადასხვა პირის საშუალებით ქართულ ოცნებას შესწირა. ამის შემდეგ სახელმწიფო აუდიტმა კალაძეს უკვე დახარჯული თანხი საბანკო ანგარიშზე დაბრუნებას თხოვა. მოთხოვნის არ შესრულების შემდეგ კი აუდიტის სამსახურმა საქალაქო სასამართლოს მიმართა. Ну, фактурат რაც გამოიშვა, ყველაფერი დაყადაღებულია, რაც ჩვენ სახელზე იყო. ეს არის უძრავ-მოძრავი ყველაფერი ავტომობილებიდან დაწყებული, საცხოვრებელი ფართებით ყველაფერი დაყადაღებულია. სამტრედიაც თბილისში